ვრცელდება გადაცემა, როგორც დაგკვირდით, სტუდიაში სტუმართან ერთად დაუბრუნდით. სიამოვნებით გვინდა წარმოგიდგინოთ შემოგვიერთდა კინორეჟისორი ბატონ მერაბ კოკუჩაშვილი. ილამშვიდობისა ბატონ მერაბ, ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტ და ჭეშმარიტ. გილოცავთ მაულს დაისწარით. გილოცავთ თქვენს და მაყურებელს ბუნებრივია ყველას. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონ მერაბ, 23 აპრილს გამართა თქვენი ახალი ფილმის პრემიერა, დოკუმენტური ფილმისა, რომელიც ეძღვნება ივანე ჯავახიშვილს და კონკრეტულად ეს მიეძღვნა მისი 140 წლის იუბილეს, თუ არ ვსდები. ფილმის შინაარსობრივ მხარეზე ოდნა მოგვიანებით მინდა გთხოვოთ, გავამახვილოთ ყურადღება. მანამდე საინტერესოა, როგორ მომზადდა ეს ფილმი? მე ვიცი, რომ კინო ტელე ხელოვნების კათედრის ჩართულობაც იყო ამ მის მომზადებაში. თქვენ მზადდებით, ნუ როგორც თქვით, ფილმის დამთვალი რეჟისორი და როგორ მოხდა, საერთოდ როგორ მომწიფდა თქვათ აი ამ ფილმზე მუშაობის პროცესი და ასევე მასალები, რომლებიც თქვათ ფილმში შესულია? ყველაფერი გვაინტერესებს, მოკლედ ამ ფილმის ირგვლივ. შევეცდები, ნახოთ როგორ მოახერხებ. ესე იგი, ფილმი ამ შემთხვევაში დიდი მადლობა უნდა უთხრა უნივერსიტეტის რექტორატს და საერთო ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტს, იმიტომ რომ რამოდენიმე წლის წინ, ორი წლის წინ, ჩვენმა სტუდენტმა იზი თითბერიძემ, მაშინ ის მეორე თუ მესამე კურსზე იყო, აი წამოაყენა წინადადება, გადაღებული იყო ფილმი უნივერსიტეტის დამაარსებლებზე. და როდესაც ეს იდეა მივიწანეთ უნივერსიტეტის რექტორატში, მათ ძალიან დაუჭირეს მხარი, შევთანხმდით, რომ ამ ფილმს გავაკეთებ და პირველი ფილმი სწორედ ივანე ჯავახიშვილს, უნივერსიტეტის შემქმნელს, დამაარსებელს მიეძღვნებოდა. ანუ შესაძლოა ეს სერია გაგრძელდეს მაპატიეთ აქვე ჩაგერთვები? გრძელდება, გრძელდება სერია იქნება, შევეცდებით ყველა დამაარსებელზე იყოს. ეხლა უკვე უზნაძეზე კეთდება ფილმი. ისე რომ ამას კიდე მოყვება შემდეგ. ძალიან კარგი პროცესია და საბოლოო ჯამში გვინდა უნივერსიტეტზე დამთავრდეს ეს ფილმი, იმიტომ რომ 2018 წელს უკვე უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, 100 წლისთავის აღნიშნული გრანდიოზულად აღინიშნება. ალბათ ბატონო მერო, თქვენ ტელეკინო მიმართულების ხელმძღვანელი ბრძანდებით, ხო, როგორც ეთერს გარეთ საუბრობდით და როგორც იცი საზოგადოება, რამდენად სტუდენტების ჩართულობაც იყო ფილმის მომზადების პროცესში? აი, სტუდენტი, ასისტენტები, სტუდენტები, პროფესორები, პედაგოგები, ყველა ეს მთელი ეს ჯგუფი, ვინც ვასწავლით, ისინი ვიღებით თამაში მონაწილეობას. ერთადერთი სცენარის ავტორი იყო გამოსტილი დრამატურგი ნინო ნატროშვილი და დანარჩენი სულ ჩვენ ვიყავით. ბატონ მერაბ, მე ვიცი, უბრალოდ რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ფილმში შესულია უნიკალური დოკუმენტური მასალა, რომელიც აქამდე არ იყო საზოგადოებისთვის ცნობილი. თქო, როგორ მოხდა ის, რომ ასე დიდი პიროვნების შესახებ, ნუ ბუნებრივი არსებობს ხოლმე ინტერესი საზოგადოებისა, თქო, იყო სადმე დაცული და არ ვიცოდით აქამდე, თქვენი კვლევის შედეგად მოხდა მიგნება თუ აი როგორ მოხდა? ცნობილი იყო, ოღონდ დიდი ხნის განმავლობაში ეს იყო სპეციალურ ფონდში დაცული მასალები. ოღონდ ეს სახვითი მასალა არ იყო, ეს იყო მასალები, ოქმები იყო, აქტები იყო სხვადასხვა, იყო დასმენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ინახება. დღეს უკვე ეს გახსნილია და ისტორიკოსების მიერ უკვე წიგნიც არის გამოცემული, სადაც ეს ყველა აქტები შესული არის. აი, ჩვენ ყველაფერი ეს გამოვიყენეთ, გარდა ამისა ყველა ის მასალა, რომელიც შესაძლებელი იყო ხელმისაწვდომი იყო არქივებში, ხელნაწერთა ინსტიტუტში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და არ იყო ეს ყველაფერი თლათ ასახული სისრულით, არა, იმიტომ რომ მოიხსენება საბჭოთა პერიოდში ეს ფაქტურად კონდათ მეცნიერებს უფლება ენახათ ეს მასალები, მაგრამ გამომზეურებინათ არ ქონდათ. და აქედან გამომდინარე, მხოლოდ ბოლო პერიოდში მოხდა ამისი გამომზეურება. ბატონო მერაბ, ისეთი დიდი ადამიანის, დიდი მოღვაწის, მამულიშვილის და მრავალმხრივი ადამიანის ერთ ფილმში წარმოჩენა, როგორც ივანე ჯავახიშვილი, ალბათ რთულია მაინც. აი, თუ გააკეთეთ რაიმე მიმართულებაზე აქცენტი, საინტერესოა მისი პიროვნების რომელიმე ვთქვათ მიმართულებაზე უფრო მეტად, თუ ეს ვთქვათ რაღაცა მოხდა რამდენიმე მიმართულების გაერთიანება? დიახ, მართალი ბზანდებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ უდიდესი პიროვნება არის. აი, წარმოიდგინეთ თქვენ ილიას და თერგდალეულების დროს ჩამოყალიბდა პრინციპები.
მამული ენა სარწმუნოება. აი ამის შემდეგ ეს უნდა განხორციელებულიყო, თქვა და ცივილიზებული ქვეყანა შექმნილიყო, ცივილიზებული ერი, ამას ესაჭიროება და განათლება. და აი განათლება როგორი უნდა იყოს ის, ეს ყველაფერი ზუსტად ჩამოაყალიბა ივანე ჯავახიშვილმა. განათლება დამოუკიდებელი აზროვნება და თავისუფალი აზროვნება, თავისუფალი განათლება. ეს სამი ძირითადი პრინციპია. იცით როგორ არის ეს, ვთქვათ, მე ვამბობ ამას ასე, იმიტომ რომ გინდა თუ არ გინდა, როდესაც ფილმს აკეთებ, მაინც ავტორის დამოკიდებულება ერთ-ერთი გადამწყვეტი არის. ასეა თუ ისეა, ყველაფერს ვერ გაცვდები და უნდა ჩამოაყალიბო რაღაც პრინციპი, რასაც უნდა იყოს აგებული. აქედან გამომდინარე, აი განათლების პრინციპი და უმაღლესი განათლების ეს შექმნის პრინციპი ივანე ჯავახიშვილის მხრიდან იყო ერთ-ერთი ძირითადი. ეს ბუნებრივია, ყოველთვის ასეთი დიდი იდეა ყოველთვის ეჯახება გარკვეულ წინამდებობებს. ძირითადად ეს არის იდეოლოგიური პოლიტიკური წინამდებობა. და ეს იდეოლოგიური წინამდებობა გარკვეულ პერიოდში, სანამ რუსეთის იმპერია იყო თავისთავად არსებობდა, იმის დაძლევა იყო საჭირო და შემდეგ როდესაც დამოუკიდებელი ქვეყანა შეიქმნა 18-21 წლებში, მაშინ ყველაზე მეტი შესაძლებლობა გაჩნდა ამის განხორციელების და 21 წლიდან მოყოლებული ახალი იდეოლოგია მოდის, რომლის ეწოდა ისეთი ძლიერია, რომ აი ივანე ჯავახიშვილმა როგორ მოახერხა ამ კედლის გარღვევა და როგორ მოახერხა ამის ასე ვთქვათ შექმნა იმის, რასაც მართალი უმაღლესი განათლება ქვია, საწყისი, რასაც დაუდო, ეს უზარმაზარი ტვირთია. ეს არის ამის შედეგი იყო ის, რომ ივანე ჯავახიშვილი ძალიან ადრე შეეწირა და გარდაიცვალა. 62 წლის ასაკში გარდაიცვალა და 42-ისა იყო, როდესაც მან უნივერსიტეტი შექმნა, წარმოიდგინე. თავის ასე ვთქვათ მეგობარ და საქართველოს პირველი რექტორი პეტრე მელიქიშვილის მეერე. პირველი იყო პეტრე მელიქიშვილი და ამის შემდეგ უკვე იყო ივანე ჯავახიშვილი. ბატონ მერაბ, როგორც აღნიშნეთ ჩვენ საუბრის დასაწყისში, ფილმის პრემიერა და ჩვენება შედგა უნივერსიტეტში. მე უადგილო იქნება შეკითხვა დავსვა, თუ როგორ მიიღო ის მაყურებელმა და დამსწრე საზოგადოება. ალბათ აქ უფრო მნიშვნელოვანია თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით, სად გეგმავთ თქვათ ფილმის ჩვენებებს, არის თუ არა თქვათ დაგეგმილი ჩაეშვას, იგივე თქვათ კინო გაქირავებაში, ან რომელიმე არხებზე მოხდეს მისი გაშვება, როგორ გეგმავთ ამას, არის თუ არა ეს გეგმა? ეს უკვე მთლად ჩემი საქმე არ არის, სიმართლე რომ ვითხრათ, ეს მაინც პროდიუსერის საქმე არის და პროდიუსინგის და თვით ხელისუფლების, რომელმაც უნდა პრინციპი დაადგინოს. იცით, მე ღმერთ ვარ დარწმუნებული, თუმცა ეს ჩემი აზრი გადამწყვეტი არ არის, რომ სიმართლის თქმა ადამიანის შესახებ, რომელმაც საფუძველი დაუდო უმაღლეს განათლებას საქართველოში, ყველასთვის საჭიროა, განსაკუთრებით ახალგაზრდებს. მით უმეტეს ხანდახან ჩვენ ვხედავთ გადაცემებს, როდესაც ივანე ჯავახიშვილი კი არა, ილია ჭავჭავაძე არიციან ზუსტად ვინ იყო და რომელ ეპოქაში სამწუხაროდ უბედურება არის, არა თუ იქეთ საუბედუროთ. ეს არის უბედურება. აქედან გამომდინარე, ასეთი ტიპის ფილმები აუცილებელია ახალგაზრდებისთვის. იყვნენ, ცით, ბევრი ახალგაზრდა იყო მაშინ ჩვენებაზე. საერთოდ მე განსაკუთრებული დარჩი, მძიმე პერიოდი იყო უნივერსიტეტის მოეხსენებათ, გამოსვლები იყო, წინააღმდეგობები უნივერსიტეტში და სწორედ იმ დღეებს დაემთხვა პრემიერა და სავსე იყო დარბაზი, ცით. იყო ახალგაზრდებიც იყვნენ და განსაკუთრებით ჩვენი ინტელიგენცია იყო ძალიან ბევრი მოსული. და ნუ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად უყურეს და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ საჭირო არის იყოს ნაჩვენები ბევრ სატელევიზიო არხზე. ჩვენი არხი, მე ვფიქრობ, რომ გეგმავს ყოველთვის დიდი სამ. მე ვფიქრობ, რომ იქნება, იმიტომ რომ თქვენთან არსებობს დისკი. ბატონო მერაბ, ისე უნივერსიტეტისა და განათლების თემას მინდა დაუბრუნდე. ვიცით, რომ უნივერსიტეტმა 3 წელი არსება მხოლოდ დამოუკიდებელ საქართველოში და არსებიდან გულისხმობ, ანუ ის ძალიან ძიმე პერიოდი, როდესაც დიდი ბრძოლები მიდიოდა უკვე ყველაფერი ეროვნულის, ქართულის მიმართ, აი ამ ის ეპიცენტრში იდგა ბატონი ივანე ჯავახიშვილი. ამის მიუხედავად მოახერხა უნივერსიტეტმა, რომ ეროვნული ქართული სული შეენარჩუნებინა. ეს ძალიან ძნელი იყო ალბათ. აი ეს ყველაფერი, ეს პროცესები ალბათ გადმოცემულია ამ ფილმში. დიახ, ყველაფერი არის, იმიტომ რომ მაგათ საქმე იმაშია, რომ 1926 წელს, დიახ,
Ioane Ჯავახიშვილი გაანთავისუფლეს უნივერსიტეტის რექტორობიდან. გაანთავისუფლეს სწორედ იმიტომ, რომ მისი პრინციპები უმაღლესი განათლების არ შეესაბამებოდა იმ საბჭოურ იდეოლოგიას. საბჭოური იდეოლოგია ითხოვდა რაც შეიძლება მარტივ თუ შეიძლება ასე თქოს განათლებას. Და ერთ ასე ვთქვათ, ერთპიროვნულ დამოკიდებულებას, სადაც მხოლოდ საბჭოთა იდეოლოგია იყო სწორი, დანარჩენი ყველაფერი იყო მცდარი. აქედან გამომდინარე, ვერ მიიღეს იოანე ჯავახიშვილის პრინციპები, ის გაანთავისუფლეს და როდესაც 1928 წელს 10 წლის თავის ზეიმი იყო უნივერსიტეტში, არც კი დაპატიჟეს, იცით? არც კი დაპატიჟეს, კი. ასეთი იყო. იოანე ჯავახიშვილის კვლავ დაბრუნება მეცნიერებაში და როგორც პიროვნებისა მისი მიღება საზოგადოებისთვის საბედნიეროდ მოხდა 1936 წლის შემდეგ. გვიან საუბედურ გასულების გვიან რეპრესიების შემდეგ, როდესაც ხელისუფლებას და სტალინს დაჭირდა, რომ ის შვილი არის დიდი კულტურის ქვეყნის რუსთაველის ქვეყნის პირველი იუბილე რომ გადაიხადა იმ პერიოდში. ერთ-ერთი ივანე ჯავახიშვილი იყო ერთ-ერთი ამ იუბილეს მომწყობი. Და აი ივანე ჯავახიშვილის სიმართლე ჭირდებოდა მას, ისტორიული სიმართლე. ამიტომ დააბრუნეს, თორემ შეიძლება არც კი დააბრუნებინათ. დიახ, ძალიან ადრე გარდაიცვალა, ნუ 62 წლის. 1940 წელს ის გარდაიცვალა. ანუ და გარდაიცვალა ისე როგორც აი გმირი უნდა გარდაიცვალოს ბრძოლის ველზე. ის ლექციის დროს გარდაიცვალა. მისი ლექციების ვიდეო თუ არსებობს საინტერესოა და ლექციების ვიდეო არ არსებობს, არსებობს ფრაგმენტები. დიახ, ფრაგმენტები გამოსვლების არსებობს, რამოდენიმე ცოტა ძალიან არიღებდნენ. მხოლოდ 30 არც აუდიო ჩანაწერი არ არსებობს. და ერთია ფანტასტიკური მისი გამოსვლა, სადაც ის ამბობს, რომ თქვენო, აი სწორედ ეს გამოსვლა არის, დიახ. თქვენო ზედმეტად აფასებთ ჩემ ღვაწლს. მე ვარ ადამიანი, რომელმაც როგორც ჭიანჭველა მიათრევს დიდ ლოდს და უნდა მიიტანოს ბოლომდე. ეს არის ჩემი სული. საოცარი ადამიანები იყვნენ. აი დღეს ბატონ მერა ბევრს საუბრობენ ხოლმე სხვადასხვა პრობლემებზე, მათ შორის თქვენ სახსენეთ ერთ-ერთი პრობლემა ახალგაზრდებში განსაკუთრებით. აი ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ერის განვითარებისთვის, იგივე მომავლის უკეთესი ცნობიერების შექმნისთვის და აი ამ ადამიანების, ასეთი ადამიანების ხსოვნა ჩვენ ძალიან შორს წავალთ, მადლობა ღმერთს, თუნდაც ამ პერიოდში რომ ჩამოთვალოთ ქართველი მოღვაწეები, რომლებმაც მართლა განსაზღვრეს საქართველოს მომავალი, აი ამ ადამიანების გაცნობა, მათი ღვაწლის თუნდაც ზედაპირულად ცოდნა იგივე ახალგაზრდებისთვის და რამდენად უწყობს ხელს დაასრულებ ჩემ შეკითხვას, აი მსგავსი იგივე თქვა დოკუმენტური ფილმები. დღეს რაღაც აჩქარებულია, რომ დოკუმენტური ფილმი მაინც რაღაც არ არის განსაზღვრული თქვა დროში, მაგრამ უფრო მოკლე ინფორმაციას გვაწვდის შედარებით, არ ითხოვს დიდ დროს და აი ამ ცირე დროში შეიძლება ჩვენ მეტი ინფორმაცია მივიღოთ. ესეთ თანამედროვე ადამიანის ერთგვარი პრობლემაა, რომ ჩვენ სწრაფად გვინდა რაღაცები გავიგოთ. დიახ, მართალი ბრანდებით. აი ფიქრობ, რომ ეს ჩვენი ფილმი ამ თვალსაზრისით იმ ტემპისა, რომელიც თანამედროვე მაყურებლისთვის შესაძლოა საინტერესო აღსაქმელი იყოს. თქვენ აქ სიტყვა ინფორმაცია ახსნეთ. მე სულ იმას ვფიქრობ, რომ კინო და ხელოვნება ტელეჟურნალისტიკისაგან განსხვავდება იმით, რომ ეს არის არამხოლოდ ინფორმატიკა, არამედ განცდის შედეგად დაბადებული ინფორმატიკა. აქედან გამომდინარე, ჩვენი ამოცანა ისე განვაცდებიოთ მაყურებელს, რომ აქედან მიიღოს მან ეს ინფორმაცია და სამუდამოდ დაავახსოვდეს. თუ ამას ვახცევთ, ბედნიერი. მე დარწმუნებული ვარ, ასე იქნება. ბატონო მერე, როგორც შეგვიქვა, მაპატიეთ, რა შეიძლება თქვენ ძანე ძალიან სწორი კითხვა იყო იმის თავაზე, რამდენად საჭიროა ეს სწორნა. იცით, შეუძლებელია წარსულის გარეშე, შეუძლებელია იმის გარეშე, რამაც შენ შემოგინახა დღეისათვის, დღემდე არა, რაიმე უფრო მნიშვნელოვანი იყოს თუ გნებავ დღევანდელობაში. რასაგვარია, ჩვენ ვივრჯით ცივილიზებული თანამედროვე ერის შესაქმნელად, ქვეყნის შესაქმნელად, ეს გზა არის, მაგრამ იმას ვიღაცები ხო უყრიდენ საფუძველს. აი ეს საფუძველი, ვინც ჩაუყარა,
ჩვენმა ერმა უნდა იცოდეს და უნდა იცოდეს რა არის ამ საფუძველში ის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რამაც ჩვენ შევინარჩუნა წარმოიდგინეთ ესე იგი უზარმაზარი ქვეყნები დაიშალა და არ არსებობენ ჩვენ ვარსებობთ კაცო რაღაცა ხო ვინახავს ჩვენ ალბათ ეს ის ადამიანები არიან ვინც ამ რაღაცას დებდნენ ჩვენ საძირკველში და ამ ადამიანებს უნდა ვიცნობდეთ. აუცილებლად. და ჩვენ გავიცნობთ, იმედი გვაქვს კიდევ ახალი ფილმები გამოვა თქვენს მიერ გადაღებული, როგორც დასაწყისში აღინიშნა დიმიტრი უზნაძის შესახებ აპირებთ, ხო? დიო, ახლა უკვე კეთდება. უკვე კეთდება. დიო და კიდევ მთელი რიგი პროფესორი ვერენ ვინც გვერდშია. ჩვენ სიამონებით გავაშუქებთ ხოლმე ყველა სიახლეს და დაწნებული ვარ ფილმებსაც ჩვენი ეთერით ნახავს მაყურებელი. თუ თქვენგანაც იქნება ნებართვა ბუნებრივია. ბატონო მერაბ, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი და საუბრის დასაწყისში მაინც მინდა გკითხოთ ვინაიდან და დასასრულს ვინაიდან აი ბრწყინვალე დღეებში ვიმყოფებით აღდგომის დღესასწაული თქვენთვის რას ნიშნავს და როგორი ტრადიცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით თუ გაქვთ რაიმე ისეთი განსაკუთრებული. აღდგომის დღესასწაული ჩვენი ოჯახისთვის და ფიქრობ მთელი საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაულია. დღესასწაულია, რომელიც გარწმუნებს იმაში, რომ არ თავდება ყველაფერი გარდაცვალებით. რომელიც გარწმუნებს იმაში, რომ შენ ვალდებული ხარ, ისეთი კვალი გააავლო, რომელიც არ დაავიწყდება შენ საზოგადოებას. თუ კი ამის უნარი და ძალა გაქვს. ეს ის დღესასწაულია, როდესაც ჩვენ სწორედ აი ამ ფილმზე ვლაპარაკობდით, არ ვივიწყებთ იმათ, ვინც ჩვენთვის ბევრი რამ გაიღო და რის გამოც ჩვენი ქვეყანა დღესაც არსებობს. ჩემთვის ეს ერთ-ერთი გადამწყვეტი დღესასწაულია და ჩემი ოჯახისთვის. ფიქრობ მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ გუშინ რომ მიმეღწია ვთქვათ ჩემი წინაპრების საფლავისთვის, ნუ უამრავი დრო დამჭირდა და ძალიან ადრე გასვლა საქმე. თუმცა არ გაბრაზებულ ხართ ხო? ბატონო. არ გაბრაზებულ ხართ იმის გამო რომ დაბრაზებული და საწესრიგი ვიყავი რომ ეს ახსოვს. აბარა, სასიხარულე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მერაბ. დიდი მადლობა. ქრისტე აღსკამ. ჭეშმარიტად. კინორეჟისორი მერაბ კოკოჩაშვილი სტუმრობდა განთიაც, უნდა დაგემშვიდობოთ.